აბა მოგესალმებით ყველას. გილოცავთ 2025 წელს მეფუტკრეებს, კოლეგებს, ყველას. ახლა მინდა რომ რაღაცა განახოთ. ეს არის ჩვენი ფუტკარი, რომელიც ოზურგეთში მყავს. ფუტკარს ყავს ბარტყი უკვე, ჩვეულებრივად, შემოაქვს მტვერი და თქვენ წარმოიდგინეთ, შემოაქვს ნექტარი იანვარში. ეს იმით, თქვენც რომ ნახოთ, აი უბრალოდ დავფერთხე. დავფერთხე ერთი რამკა რომ მენახა ბარტყი და აი ნახეთ, აი როგორ ახალი ნექტარი შემოტანილი როგორ დაიღვარა. ეს ახალი ალბათ სავარაუდოდ მუშმალაა, რომელიც აღიზიანებს ჩვენს ფუტკარს და ადებიებს კვერცხს. ასე რომ ყურადღებით უნდა ვიყოთ, რომ საკვები მარაგი ქონდეთ ფუტკარს, შევამოწმოთ უნდა ოჯახები და რა ვიცი, დაიწყო ახალი სეზონი. მტვერი შემოდის როგორც ყვითელი ფერის, ისე რუხი ფერის, ალბათ სხვადასხვა მტვერი შემოდის. ბარტყი არის ყველა სტადიაში, ნექტარიც შემოდის და ფუტკარიც გააქტიურებულია. ეს ხდება გურიაში, ოზურგეთში კერძოდ და სხვა ოჯახებიც რომ ნახე, თითქმის ყველა ასეა. არის ზოგი ისეთი ოჯახები, რომელიც ბუდეში შეკრულია, მაგრამ არის ასეთი ოჯახებიც. აი, ჩვენი ქართული რუხი ფუტკარი. აბა, წარმატებულ სეზონს გისურვებთ ყველას, ყველა სფეროში. ვარაუდეს უფალი ყველას, მთელ საქართველოს.